sust xarebze, şesazrelubizde saft xarebze. Eklavar zliev xarebze. Aris tu ara tueni koalitsii zlierim xare obiecti. Televizia romelits tuen practiculat chelot osru gakt. Tuen ara gakt problema, astu kva tueni politikuri gzavnelebis mitsodebis tueni auditoriisatvis. Ez ari tu ara tueni zlierim xare. Ez ari komponenti. Tueni Arte ismeha concretulat patriot alian ze saubro, zlierim hari, ari ceni gundi, ceni parte is zlierim hari, ari David Arhan Mauravi, romelic ari gezismicemi, teliam procesistuis, dar romelic ari erterti autori, quella im sa programo documenti, romelic ce ukmeni, ce n-am slăbis mantulze, dar și radisme bahome, kitwa sadari programa, sadari tkweni tezi sebi, ai tkweni tezi sebi akari, tkweni programa ari absoluturat. Detalizebuli am gazetchi, metkweni amazitovet, samaxorot, akari saubari, როდესაც ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, რა მოხდება მეცნიერებაში, როგორ განვითარდება მეცნიერება, როგორ განვითარდება განათლება, რა შევცვლით სოციალურ სფეროში, რა შევცვლით ეკონომიკაში და ასე შემდეგ. მე ნამდვილად არა ვარ ეკონომისტი და ამ სიღრმეებზე თავს უფლებას არ მივცემ, რომ ვისაუბრო, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ კომპეტენტური გუნდი მუშაობს და იმუშავა ამ პროგრამაზე და ჩვენ არ გვეშინია იმისი, რომ ხელისუფლებაში მოვიდეთ და ვერ ჩავიბაროთ ხელისუფლება და ვერ ვმართოთ ქვეყანა. Ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ყავს გუნდი, რომელიც შეძლებს ამ ქვეყნის განვითარებას. Და თუ ვინმე კარგი არის ხელისუფლებაში, ჩვენ რა თქმა უნდა იმ ხალხს იგნორირებას არ გაუწევთ. Ჩვენ ძალებს შევაერთებთ ჩვენი ქვეყნის აკეთილდღეოდ. Არი თუ არა ობიექტივი ჩვენი ძლიერი მხარე, ჩვენ შევქმენით ეს ტელევიზია თავის დროზე, ის ღია იყო და არის დღესაც არაერთი პოლიტიკური პარტიისთვის, არაერთი ლიდერისთვის, ჩემზე მეტად ამ გადაცემებში ობიექტივის ეთერში სხვა პოლიტიკოსები მონაწილეობენ და ესმე მხოლოდ მახარებს, რა თქმა უნდა, ობიექტივი არის ერთ-ერთი კომპონენტი. ისევე როგორც მაესტრო, სადაც ხშირად მიწვევენ მე და მე მადლობელი ვარ თქვენი და ასევე სხვა ტელევიზიები. Პირველთან შესაძლებლობები. არის თუ არა თქვენი შესაძლებლობა სამართლიანობის არ აღდგენა? ხა რა კუთხით თქო შეკითხოს. ხელისუფლება ვერ აღადგინა სამართალი. შესაბამისად ეს არის თქვენი, ანუ ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიის შესაძლებლობა, რომ აჩვენოთ თქვენს აღმოჩენას, რომ თქვენ აღადგენთ სამართლიანობას. თქვენ ხაც აღბრძანეთ, მე რომ იყო ხელისუფლება, ამას გავაკეთებდი, მე რომ იყო ხელისუფლება, ამას რამდენჯერმე აღზენეთ ეს. Ან ესეც არის თუ არა თქვენი ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომ მე რომ იყო ხელისუფლებაში, მე აღადგენდი სამართლიანობას. ჩვენ რო ვიქნებით ხელისუფლებაში, ჩვენ დავაპატიმრებთ მიხეილ სააკაშვილს, აი პირდაპირ გეუბნებით ამას, დავაპატიმრებთ ადეიშვილს. Zustat im gamotstilebas gamoviqenep, rats tavis droze Izraelma gamoiqena, Golda Meirma da sva Vartsklavma. Moitatsept adamianebs sva kvernis territoriebdan. Sulats ar ari es problema, ro am gzit daabruno sisxlis amartlis damnashaveebi shens kveqanashi, es ari klasi. Როგორ უნდა უერთგულო შენ ქვეყანას, აი ამ სინათელი მაგალითი, მაგრამ ამას ჭირდება თავგანწირვის უნარი, ამას ჭირდება მამაცი ხელისუფლება და არა ის ხელისუფლება, რომელიც დაუწვება კოჰაბიტაციის და ასე შემდეგ რაღაცა უაზრო ფორმულებს. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ გოლდა მეიერისთვის კოჰაბიტაციაზე რომ ვინმეს დაეწყო საუბარი, არგენტინიდან ჩამოყავდა ცისხლის სამართლის დამნაშავეები და იღვიძებდნენ იერუსალიმის სასამართლო პროცესებზე და დამნაშავის დასჯა თვითმიზანი არ არის ჩემთვის. მე მორწმუნე ადამიანი ვარ, თუ კაცმა რაღაცა დააშავა და მოინანია, ყოველთვის უთანაგრძნობ მას და პატიობ კიდეც, მაგრამ როდესაც შენ ასობით ადამიანი მოკალი, დააზიანე ქვეყანა, მიწები გააჩუქე, მოსპე შენი ქვეყნის ცხოვრებიდან 10 წელი, ეს არის დანაშაული და ამ დანაშაულის პატიება არ შეიძლება. სააკაშვილს 4 ბრალი აქვს წაყენებული. ჩვენ ვიმუშავებდით ისევ და იმუშავებდა ისე პროკურატურა, რომ იქნებოდა ეს საქმეები თავიდან ბოლომდე გამართული და არავინ ზემოდან პროკურატურას არ ეთხოვდა, რომ ეხა გააჩერე ეს საქმე, ეხლა კოჰაბიტაცია იქ ელჩი დარეკავს, იქ ვიღაცა რაღაცას დაწერს. ამავდროულად ჩვენ აქტიურად ვიმუშავებდით დასავლეთში, რომ გვეწარმოებინა იქ საინფორმაციო მუშაობა, რაც ვერ და არ მოახერხა ქართულმა ოცნებამ და დღეს აგერ პატიმრება დაცხადებენ მერაბიშვილს და ადეიშვილს. ეს ცუდი მუშაობის შედეგია. ქართულმა ოცნებამ არც ფული დახარჯა
და არც ინტელექტი, და არც რესურსები იმისათვის, რომ სწორედ ევროპაში და შეერთებულ შტატებში ყველა კონგრესმენი და ევროდეპუტატი დაერწუნებინა იმაში, რომ ეს არ არის პოლიტიკური აგარიშწორება, ეს არის დასჯა დამნაშავეების, ეს საჭიროა ჩვენი მომავლისთვის, იმიტომ რომ ჩვენმა შვილებმა რა მაგალითი ნახეს, რომ კაცი იყო პრეზიდენტი, დაანგრია ქვეყანა და მერე რა არაფერი გაოწავიდა. კაცი იყო უშიშროების საბჭოს დივანი, სახელმწიფო ბიუჯეტი მოიხმარა ისე როგორც უნდა და იყო ყველა დარბევის მთავარი იდეოლოგი, იყო მედია კონტროლის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი და დღეს არაფერი ოპოზიციაშია, ესე არ არის. სახელმწიფო მაშინ არის სახელმწიფო, როცა ის სამართლიანია. და თუ ჩვენ ამ მაგალითს დაუტოვებთ ჩვენ შვილებს, რომ ყველაფერი მოსულა და მერე რა ისევ პოლიტიკაში ხარ, მე ესეთ ქვეყანაზე არ მოცნებო. კაკი ბატონო, ევროპასთან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის გაჭიანურება არის თუ არა თქვენთვის შესაძლებლობა? ისევ იმ კუთხით, ხელისუფლებამ ვერ შეძლო და თქვენ შეძლეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი, მაგრამ ხო გეუბნებით, ამასაც უნდა უფრო აქტიური მუშაობა. მუშაობა ლობისტების დახმარებით პირველ რიგში და ამისი რესურსი აქ დღევანდელ ხელისუფლებას. მე მიკვირს, რატო არ იყენებენ ამ რესურსს, ან როცა იყენებენ ყოველთვის. რესურსი ასგვეცო, ფინანსური რესურსი? იცით რა, ფინანსური რესურსი და მონდომებაც, პოლიტიკური რესურსიც. ხა მე მახსოვს განცხადებები ამ ხელისუფლების წარმომადგენლების, როცა ამბობდნენ, რომ არ არის საჭირო ლობიზმი. ხა ლობიზმი არის პოლიტიკური კულტურის გამოხატულება და ხერხია, რომ შენი სიმართლე გაიტანო. და შენი ქვეყნის სასიკეთო გადაწყვეტილებები მიაღებინო სხვადასხვა სტრუქტურებს, ხარი დააჭერინო შენი პოზიტიური ინიციატივებისთვის. და ეხლა თუ ამაზე უარი თქვი, არ იმუშავე კარგად და მხოლოდ იმას ელოდები, რომ ვიღაცამ ორ დღეში ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი გადაწყვიტოს, ეს ილუზია არის. ამას ჭირდება მუშაობა მთელი საგარეო საქმეთა სამ. მე მაგალითად გულახდილად გეტყვი, რომ შევქმნიდი ძალიან ძლიერ ჯგუფს, რომელსაც გაუშვებდი ბრიუსელში, ისინი იცხოვრებდნენ სტრასბურგში და ბრიუსელში, იმუშავებდნენ უშუალოდ, ამას სახელმწიფო უნდა აკეთებდეს. იქ იმუშავებდნენ უშუალოდ საინფორმაციო საქმიანობას, რაც შეეხება, და ასევე აქტიურად ვიმუშავებდით ლობისტებთან და მაშინ ესე არ გაჭიანურდებოდა ეს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მე მაქვს თქვენთვის მომზადებული 12 შეკითხვა, ბლიც შეკითხვებია. რომელზეც თქვენ უნდა გამცეთ პასუხი, ვეთანხმები, არ ვეთანხმები, ან კი ან არა, საშუალო პასუხი აღარ არსებობს და ძალიან სწრაფად უნდა მიპასუხოთ. აბსოლუტური ექსპერიმენტია, პირველად ვაკეთებ თქვენთან. თუ გამართლება რომ სწორთანაც გავაკეთებ. დავიწყეთ. ჩვენ ქართველებს გვაქვს ბევრი ისეთი თვისება, რითაც სხვაერებს ჯობი ვართ. ვეთანხმები. ეთანხმებით. საქართველოს უსაფრთხოების ერთადერთი გარანტია ნატოში გაწევრიანებაა. არა. არა. მიწა არ უნდა იყიდებოდეს უცხოელებზე. არ უნდა იყიდებოდეს. ვინც მეტ ფულს იხდის, უკეთესი ხარისხის სამედიცინო მომსახურება უნდა ქონდეს. არ უნდა ქონდეს, ძალიან საკამათოა ეს. კი ან არა? არა. რაც უფრო თავისუფალია ბაზარი, მით უფრო თავისუფალია ადამიანი. კი. აბორტი, თუ კი ის ქალის სიცოცხლის გადარჩენისთვის არ არის აუცილებელი, კანონით აკრძალული უნდა იყოს. აკრძალული უნდა იყოს. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსება სწორი გადაწყვეტილებაა. სწორია. მარიხუანის მოხმარება არ უნდა ისჯებოდეს პატიმრობით. არ უნდა ისჯებოდეს. ეხლა ქვეყანას ბიზნესმენები და მეწარმეები უფრო ჭირდება, ვიდრე მწერლები და მხატვრები. ყველა პროფესია ჭირდება. არო, ამას არ ეთანხმებით. წესრიგისა და უსაფრთხოებისთვის საზოგადოებამ გარკვეული თავისუფლებები უნდა დათმოს. არა. საჯარო სკოლაში არ უნდა ისწავლებოდეს მართლმადიდებლური რელიგიის საფუძვლები. უნდა ისწავლებოდეს. ერთსქესიანი ადამიანების ქორწინების დაკანონება დაუშვებელია. დაუშვებელია. დიდი მადლობა. გადაცემის ბოლოს უნდა გაჩუქოთ ტრადიციისამებრ წიგნი, ჩვენ შევარჩიეთ თქვენთვის მიშელ ბოლბეკის მორჩილება. ძალიან დიდი მადლობა. ამ წიგნში აღწერილია 2022 წლის საფრანგეთი, როდესაც იმარჯვებს არჩევნებში ისლამური ძალა, ეს არის მუსლიმთა საძმო. ისინი ცვლიან კანონმდებლობას, აკანონებენ საფრანგეთში მრავალცოლიანობას, ქალთა და მამაკაცებს და ქალებს შორის გენდერული ბალანსი ირღვევა და ამ წიგნის გამოსვლის შემდეგ ველბეკმა განაცხადა, რომ მას აქვს უფლება, რომ დაწეროს ისლამფობიური რომანი. ეს მისი თავისუფლებაა. ეხლა წაიკითხოთ ერთ ციტატას. ველბეკისეულ სტილშია, მაგრამ ველბეკს არ ეკუთვნის.
Garet rom gadihart khedav tu ara turkebs romlebi tskhorobeq qovel nabijze. Restoranebs khedavt romlebis bordelebat aris kceuli. Me vambob rom es mizan mimartulia. Didi khania qvela donezze mitsets tkitseba imisa rom turketi akhortsielebs sakartvelos idumal parul daprobas. Es citat ekutnis David Tarkhan Mouravs. Da megisot ekha bolo shegitmas. Migachnia tu ara tken rom turketi aris sakartvelos saptkhe. Ძალიან სერიოზული საფრთხეა იმ პროცესებიდან გამომდინარე, რაც მიდის ახლა აჭარაში. Და ჩვენ ამაში ვგულისხმობთ თურქულ ექსპანსიას. Არ ფიქრობ, რომ თურქოფობიური განცხადებია, ქსენოფობიური განცხადებია? Არ ფიქრობ, რომ ეს არის ქსენოფობიური ან თურქოფობიური განცხადება. Ძალიან სერიოზული პროცესები არის, რაზეც უნდა ფიქრობდეს დღევანდელი სახელმწიფო და განსაკუთრებით უშიშროების თუ უსაფრთხოების სამსახურები. Და კარგი იქნება თუ უფრო სერიოზულად მიუდგებიან ამ საკითხს. დიდი მადლობა. Ეს იყო ირმა ენაშვილი.